ბიზნესის რენესანსის მომნოდინე საქმიანი ადამიანების რიცხვი დღეს ალბათ აღარც თუ ისე მაღალია, როგორც ეს 2012 წელს იყო, როცა ბიზნესი მარწუხებისგან გათავისუფლებას ელოდა. გავიდა წლები და ამ მარწუხებმა კიდევ უფრო მოუჭირა რიგ ბიზნესმენებს და სფეროებს. ინფანტილური მოლოდინები რენესანსზე კი გაქარწყლდა. ის, ვინც სისტემასთან ახლოს არ არის, მათთვის სარგებელიც მეტია, ვინც სისტემასთან ახლოს არის. ეს ჩემი სიტყვები არა, ამას არაერთი ბიზნესმენი გვიამბობს სიუჟეტში, რომელიც დროების ჟურნალისტმა დავით თამაზაშვილმა მოამზადა. რატომ იჩაგრებიან და რა გარიგებებია საჭირო იმისთვის, რომ ნაოცნებარი ბიზნეს რენესანსის თანამედროვე საქართველოში შენი ბიზნესი აკეთო მშვიდად. ძალიან ცუდია, რომ არ გიცნობთ და არ ვიცნობთ ერთმანეთს, მაგრამ მე მგონი მოვახერხებთ. კი, მოახერხა და თან ისე, რომ სიახლოვე მეტად ჩამხუთავიც კი აღმოჩნდა რიგი ბიზნესმენებისთვის. ვერც ერთი ბიზნესი უბრალოდ ვერ ცოცხლობს საქართველოში, თუ ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის ან მასთან დაახლოებულ ადამიანს. შეიძლება ეს გამონათქვამი ხმამაღალი გვეჩვენოს, მაგრამ თავრობა რომ იცვლება, სულ მესმის ახლა ბიზნესმენებში ვტრიალებ და მე და ერთმანეთს ეკითხებენ, აქენი დაალაგე უკვე. ხო. დაალაგება, დაკრიშვა, რუხ კარდინალებთან საჭირო კონტაქტების ქონა. ბიზნეს დღეს ისევე სჭირდება, როგორც ეს ადრე, ძველად გვესმოდა. ხელისუფლება უარს არ ამბობს იმ მემკვიდრეობაზე და იმ ასე ვთქვათ უსამართლობაზე, რაც წინა ხელისუფლების დროს იყო და ასე ვთქვათ აი ამ სივრცეში მიუღწეველია ეს შედეგი, ის სამართლიანი შედეგი, რასაც ვთქვათ დაგვპირდა ხელისუფლება და რასაც ველოდიჩა. Здесь когда-то обещали второй Шанхай или Сингапур, но вышло всё как с Васюками у Остапа Бендера. Давицкот Анаклии спортის ჩაძირული პროექტით, რომელიც ბევრმა ვერ გაიგო, ან რატომ გჭირდებოდა, ან რატომ აღარ დაგჭირდა. გჭირდებოდა იმიტომ, რომ ეს სპორტი გაგხვდიდა სახელმწიფოს როგორც მნიშვნელოვან მოთამაშეს გეოპოლიტიკურ რუკაზე. ფინანსურ შემოსავალს რომ თავი გავანებოთ საერთოდ, ეს რა თქმა უნდა ჩრდილოელ მტერს არ აწყობდა და ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ეს ასე არ მომხდარიყო. უნდა გვესმოდეს, რომ როცა რუსული მთავარი პროპაგანდისტული არხი ამზადებს საქართველოში რეპორტაჟს, ეს ისე უბრალოდ არ ხდება. 2019 წელი. ინტერვიუს გადამღები ჯგუფი ანაკლიაში. Отсюда до Абхазии 4 километра, а там уже 7-я база российского министерства обороны. И если здесь сможет обосноваться военно-морской флот США, вопросы будут не только у Москвы. Это восточная часть Черного моря, это близость к Каспию, это близость к заклятому врагу Америки Ирану. И вот уже экс-куратор Вашингтона по Грузии Мэтью Брайза заявляет, если проект порта будет уничтожен, Грузия в глазах Вашингтона потеряет независимость. Есть четкое ощущение того, что от уговоров Запад может в любой момент перейти к прямому шантажу. პოლიტიკური და ფიზიკური შანტაჟის წინაშე კი ნამდვილად აღმოჩნდა. ოღონდ სულ სხვა მხრიდან. ამ ადამიანის გონებას ჩამოყალიბდა წარმოდგენა, რომ ჩვენ ვაპირებთ რაღაც ეს ალტერნატიული ძალაუფლების ცენტრის შექმნას და მან ერთხელ ესეც აღნიშნა, როგორც მე მითხრეს კერძო საუბარში, რადგან ერთი მხრივ ფინანსურ დიდ ინსტიტუტში ვიყავით, მეორე მხრივ სტრატეგიულ გეოპოლიტიკურ მისაზრის პროექტს ახორციელებდით და ამიტომ ჩვენზე შეტევა უნდა განხორციელებულიყო. აი ეს არის ამის ყველაფრის მიზეზი. ქვეყნის გეოპოლიტიკური ინტერესების უგულებელ ყოფით, როგორც ჩანს მართულმა ელიტამ დიდი ფულიც შოვა. დროების მიერ მოპოვებული დოკუმენტებიდან იკვეთება ბიზნეს მოდელი, რომელიც ანაკლიის ჩაძირვაზე იყო აგებული. ამ გეგმის განსახორციელებლად ქვეყნის პირველი პირები ფოთის სპორტის მნიშვნელობაზე ერთხმაში ალაპარაკდნენ და მას ანაკლიის ალტერნატივად წარმოაჩენდნენ. როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ სახელმწიფომ ვთქვათ შეიძლება რაიმე სიამაყით თქვას, რომ სიტყვაზე ანაკლი სპორტის ნაცვლად ფოთის სპორტის განვითარებას ახდენს, ეს არის აბსოლუტური გადაჭარბება და შეიძლება ითქვას, რომ სიცრუეც, რადგან ფოთის სპორტს არ გააჩნია ის რესურსი, რაც შეიძლება ყოფილიყო მნიშვნელოვანი საერთაშორისო დონის სპორტის ახალი, ასე ვთქვათ, capacity-ის ახალი მოცულობების შესაქმნელად. ვინ მართავს სინამდვილეში ფოთის თავისუფალ ინდუსტრიულ ზონას და რატომ გახდა ფოთის განვითარება ანაკლიაზე მნიშვნელოვანი? თუ ამათობით დოკუმენტს წაიკითხავთ, მარტივად აღმოაჩენთ,
რომ იმ მრავალი კომპანიის უკან, რომლებმაც ხან ერთ კომპანიას გადასცეს თავისუფალ ინდუსტრიის მართვის ბერკეტები და ხან მეორეს, საბოლოო ჯამში სასამართლოებში შეტანილი სარჩელების და მათი საეჭვო დაკმაყოფილებების შემდეგ, ამ ზონის მართველი არის შპს ევროაზიური მენეჯმენტ ჯგუფი, რომლის დირექტორიც არის რატი ღვამბერია. ბიზნეს იონიშვილთან დაკავშირებული ბიზნესმენის ვანო ჩხარტიშვილის თითქმის ყველა ბიზნესის მართველი. მიუხედავად იმისა, რომ აქ იყო თვითონ ჩინური კომპანიის ინტერესები, ასე შემდეგ აქ ყველა მხარეს უკან მართვაში ყავს ბატონ ივანო უშუალოდ ხშირ შემთხვევაში და ხშირ შემთხვევაში მისი ძალიან დიდი ნდობით აღჭურვილი პირი, რომელიც 10 წლეულებია ბატონ ივანოს ბიზნესებს მართავს. ეს არის რატი ღვამბერია, რომელიც ამ საბუთებში ძალიან კარგად ჩანს ამ მონაწერებში და ასე შემდეგ. ასევე იკვეთება, როგორც გითხარით, იმ ფიზიკური პირებიდან გამომდინარე ვისი სახელებიც ფიგურირებს, ჩანს ჩვენი ყოფილი პრემიერ-მინისტრის კვალიც. ეს კვალი გიორგი ბაჩიაშვილია. ასე ეფინება ნათელი იმ ამბავს, თუ რატომ ჩაიზირა ანაკლიის პორტის პროექტი. საქართველოში ყავს ფეოდალი, რომელიც წყვეტს, ვინ უნდა იშოვოს ფული და ვინ არა. ასე დაკარგა საკუთარი ბიზნესი ვახტანგ გოძიაშვილმაც. როცა მომთხოვეს კომპანიის გადაცემა უარი უთხარი, პირდაპირ მითხრეს, რომ შენ იცი, რომ სისტემას უპირისპირდები და იცი რა მოყვება ამას. როგორც გოძიაშვილი ამბობს, მას ჯანყარაშვილ თამაზაშვილის კლანი დაუპირისპირდა. ბიზნესი წაართვის და მისი კომპანია ემენ ჯორჯია სხვა ხელისუფლებასთან დაახლოებული პირის კომპანიით ჩაანაცვლეს. ბიზნა ივანიშვილის ინტერესი იყო, რომ მთლიანად საქართველოსდან გაეძევებინა ჯორჯიან ამერიკან ელოიზი, რომელიც ფლობდა და დღესაც ფლობს ფორმალურად ზესტაფონის ფეროს და ჯორჯიან მანგანის. აქედან გამომდინარე, ჩვენ უბრალოდ ამ სქემაში მოვყევით, რადგან ჩვენ ვიყავით, ჩვენ ქონდა გენერალური შეთანხმება გარემოპოვებაზე, გარკარიერულ მოპოვებაზე და პირველი ნაბიჯი იყო ჩვენი ჩამოშორება ამ თემიდან, რადგან ჩვენ უშლიდით ხელს ბიზნა ივანიშვილს, ვიყავით თავდადებით შუარგოლი და აქედან გამომდინარე, პირველი ნაბიჯი იყო სწორედ ის, რომ ჯერ ჩვენ ჩამოგვაშორეს და შემდეგ უკვე სასამართლო გადაწყვეტილებით მთლიანად გააძევეს ჯორჯიან ამერიკან ელოიზი მენეჯმენტიდან და შეიყვანეს გიორგი კაპანაძის კომპანია, ეგრეთ წოდებული რიჟა. ჩვეულებრივი აღები მიცემობა ადგილობრივი ფეოდალების და ის საბჭოთა ცეხავიკების, რომლებმაც მერე ბიზნესმენების მანტია მოისხეს, მაგრამ ამას ბიზნესთან არაფერი საერთო არ აქვს. ეს არის კორუფციული გარიგება ხელისუფლებასთან, რომელიც ყველა სულელს და უპატიოსნოს შეუძლია. ჩვენი დუმილით ჩვენ ხელს უწყობთ იმ დანაშაულს, რომელიც ხდება ქვეყანაში. ასე თვლის ბიზნესმენი დავით ბეგიაშვილი, რომელიც ასევე წლებია ელოდება სამართლიანობის აღდგენას. ჩვენ კომპანიას ჩამოერთვა სამაღაზიე ფართი, სათავო, რომელიც დღეის მდგომარეობით იმყოფება ეკონომიკის სამინისტროს ბალანსზე. იმ პირობებში, როცა არსებობს ქონების გადმოცემის ხელშეკრულება, არსებობს თავრობის დადგენილებაც, ამ პირობებშიც კი ვერ მოხერხდა ამდენი წელი, ასე ვთქვათ, დაბრუნება ამ ქონების. მე ვფიქრობ, რომ ქვეყანაში არსებობს არაფორმალური ურთიერთობები და აი ეს ყველაფერი უშლის აი ამ საკითხის გადაწყვეტას, კონკრეტულად ჩვენ საქმეში. ვიღაცასთან ზემოთ რომ უნდა დაალაგო ბიზნესები, ამაში ჩვენ მიერ მოპოვებული აუდიო ჩანაწერის დაგარწმუნებით. საუბარი გაიმართა ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ნათია მიქელაძესა და ბიზნესმენ დავით ბეგიაშვილს შორის. სად იჭედება ეს საქმე, ნათია? აი ეხა იცი რა, რაღაცა ერთი პიროვა, მეორე პიროვა, ეს დრო მიდის. ეხ მე რატო ვქცავ ამ კითხვას რა, რომ მე რაღაცა მაქვს ურთიერთობა, ხა როგორც ვიცი, ვიძინამაც კარგად იცოდა ეს საქმე, თავისი აზრი ჰქონდა, ხო? ჩვენ კელი ოფას უნდა ჰქონდა რამე. ვინ არის ჩვენ? აუდიტის უფროსები ჩვენ საქმეში. აა, ის ჩვენელი ვინ არის ეს? დაან ისე ყავს პრემიერ ახლოს, ანუ ჩევლად დი. არა, არა, ნეშეთება რას ვიცი და. ჯაბერბანოძის მოადგილე იყო. რამე ჩერეზიკიდან ხო არა? არა, არა. ვერ გეტყვით, რა ვიცი, აბა ვინ არის ჩვენელი? არა, თავის თავად ნაცამაზე არ სიმჯერო. არა, მესმის ხო, მეც ახლა იმიტომ. არა, მაგი რატო ვახსენე, იმიტომ ვახსენე, რომ ის ანუ ვიღაცები ჩერეზიმითი პრემიერთან.
ჩვენი სიძლიერე, ბიზნესის სიძლიერეა დამოკიდებული რამდენად ახლოს ხარ საკითხის გადამწყვეტ ადამიანთან და არა კანონთან და არა ქვეყნის განვითარებასთან და არა შენს პირად სიძლიერეზე. ვინც არ არის პირდაპირ ჩაბმული ამ ფერხულში, ეგრეთ წოდებულში, სახელმწიფოსთან გარიგებაში, ვინც არ არის, იმას პრაქტიკულად აღარაფრის საშუალება არ აქვს. რამდენიმე ადამიანი ყავს გარშემო, რომლის საშუალებითაც ფაქტურად აკონტროლებს ბიზნესს და ამიტომ ეს არ შეიძლება ბიზნეს მოწონდეს. უნებრო ხა იმ ერთეულებს, რომლებიც ახლოს არიან სხეულთან, რო იტყვიან და მონარქთან შეიძლება ითქვას, ისინი ძლიერ პოზიციაში არიან. ხა თუ გინდა რომ საშუალო ბიზნესი თუ ხარ და თუ გინდა რომ რაღაცა გააკეთოს, იქ ვიღაცასთან უნდა მიხვიდე, რომელიც ახლოს არის ვიღაცასთან, რომელიც ახლოს არის ბიზნესთან. აბსოლუტურად ყველა დიდ ბიზნესს შეეხნენ ჩვენს მერე და ჩვენ დავინახეთ ძალიან ბევრი ცნობილი დიდი ბიზნესმენი დაზარალებული ჩემს მერე. და დიახ, ამას მე 2015 წელს ვიძახოთ, რომ აბსოლუტურად ყველა დაზარალდებითო მიუმართავდი ბიზნესს და დღესაც მიუმართავ. არ შეიძლება, როცა ესეთი ფაქტები ხდება, ჩვენ უნდა ვიყოთ სოლიდარულები და ერთად უნდა ვებრძოლოთ ესეთ მანკიერ სისტემას, რადგან შევქნათ პრეცედენტი, რომ ვეღარასდროს, ვეღარც ერთმა მთავრობამ ვეღარ გაბედოს მსგავსის გაკეთება.